დავიცა თავი პრობლემების შესახებისგან ამდე ბანკთან დაკავშირებულ სხვა პრობლემის საკითხებზე ისაუბრეს მოსახლეობასთან ორგანიზაციის საზოგადოება და ბანკების წარმომადგენლებმა ორგანიზაციის ინფორმაციის გამოსახლებების 60% კერძონე ვახშაბზებოდის დანარჩენი მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე და ბანკებზე. სამბაკო პროდუქტების ექსპერტიზის მთავარი რჩევა მომხმარებლებმა ვიდრე შესაძლებელთა ხელშეკრულებას ხელს მოწერენ დეტალურად გაიხსნეს ეს მსპირობებს ორგანიზაციის შეხვედრებს სხვადასხვა რეგიონში კედავს. როდესაც მივდივართ ჩვენ ხელის მოწერის დროს ვნახულობთ ხელშეკრულებას თუ ბანკი თანხმას გადაიღებს და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ წინასწარ ხელშეკრულების პირობებში ვიყოთ გარკვეული და ანუ შედარება მოვახდინოთ რომელი ბანკის პირობები უფრო მისაღებია ჩვენთვის. ეცადეთ რომ სესხებში ყოველთვიური გადასახდელი არ აღემატებოდეს თქვენი შემოსავლის დაახლოებით 30%. გავესხოთ ხელშეკრულებას თუ რაიმე პუნქტი იქნება გაუგებარი მოუთხოვოთ ბანკის თანამშრომელს. ერთ ოფიცერი იქნება, იურისტი იქნება თუ ოპერატორი იქნება რომ გაგვარკვიოს კარგად სათავის ხელშეკრულების პირობები, ასევე სასურველია რომ არ კონდეს ამოდენიმე ბანკში სხვადასხვა პროდუქტები, არ კონდეს არვისარგებლო საკრედიტო ბარათებით ერთ ბანკში, მეორე ბანკში, მესამე ბანკში. ბანკებში შეხვდით ადამიანებს, რომელსაც აქვს ურთიერთობა, აპირებენ ურთიერთობას. ბანკებთან, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან, სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტებთან შესაბამისად ჩვენ მოგვივიცით რჩევები, თუ როგორ კონდეთ ურთიერთობა, როგორ მოიხსენ ისე, რომ სესხი სასიკეთოდ გამოიყენონ და არ გახდეს ეს პრობლემური, ან პროექტის გაგრძელებას ვაპირებთ და საქართველოს სხვა რეგიონებში ჩავალთ და ჩვენ ვცდილობთ, რომ მომხმარებელს ვასწავლოთ საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობა, მაგალითად მათი ფინანსური განათლება.